ჩვენ არ ვესწრებოდით იმ ბიუროს ხტომაზე, სადაც ეს სამარცხვინო გრაფიკი იყო დამტკიცებული. არ ვეთანხმებით მას, აი ეს არის თქვენი გრაფიკი, აი. ეს არის დაცინვა, ეს არის თამაში, ეს არის სპექტაკლი. ეს პირველი, მეორე. პლენარული ხტომა, სესია არის უმაღლესი კანონი პარლამენტში. ჩვენ პლენარული ხტომიდან შეგვიძლია კანონების შეცვლა, ეს თქვენ თუ იცით. ამის შეხსენება მინდა თქვენთვის. არ ვეთანხმები ჩვენ ამ გრაფიკს, თავად ბიურო გადადგეს, რომელმაც აი ეს გრაფიკი დამტკიცა სამარცხვინო. აი თქვენი გრაფიკი. გადავხი, არ ვეთანხმები მას, არ ვემორჩილები მას. ქალბატონო ადა, გთავაზობთ დაინიცირეთ ცვლილება ამ კანონის და განვიხილოთ ერთად. ქალბატონო, ანუ ქალბატონმა თინამდე